როგორ მინდა მოგეფერო, შენ რა სექსი ხარ, წვიმად გადავიქეცი, ვისაც 90-იანების ქართული ესტრადა გახსოვთ, გეხსომებათ ეს სიმღერების სახე დაბრუნდა, თუმცა არასრული შემადგენლობით. ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ჯგუფის სახე კონცერტისთვის ემზადება. ახლა ბოლო დეტალებს ათანხმებენ. უკვე იციან, რომ რეპერტუარიდან მხოლოდ ჰიტებს შეასრულებენ. სმენელი კი მათთან ერთად დროში ემოგზაურებს. დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს ხალხი აქ ვინც მოვა, ჯერ მე მგონი მეტად ძლად ისინი მოვა, ვინც იყო უკვე იმ კონცერტზე 16 წლის წინ. და მოლოდინი იქნება ის, რომ აი ძამაგად გაერთობიან და კიდე რაღაც პერიოდი გაყვებათ ეს საღამო. დროში მოგზაურობა სამჯერად გოგა ხაჩიძე გამოეთიშა. მან კონცერტში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. ჯგუფის წევრები იმედოვნებენ, რომ სამომავლოდ ერთად აუცილებლად იმღერებენ. ჩვენ გვინდოდა, რომ გოგა ხაჩიძეც ყოფილიყო ჩვენთან ერთად. მე მას პირადად ვუთხარი, თუმცა ის ფიქრობს, რომ ეხა ის სხვა საქმით არის დაკავებული. არადა ძალიან გამიხარდებოდა, რომ სამივე ყოფილიყავით. დანაკლის ჯგუფი Poetry and Motion შეავსებს. ისინი საქართველოში ხვალ ჩამოვლენ. სახესთან ერთად კი ცნობილ ჰიტს 16 წლის შემდეგ კიდევ ერთხელ გააცოცხლებენ. The Republic of Georgia Poetry in Motion we coming back live საქართველოში სრული შემადგენლობით ბრუნდებით 30 აგვისტოს ბათუმში ჩვენ ცნობილ ჰიტებს და ახალ სიმღერებს შევასრულებთ გვიყვარს ქართველი მსმენელი და გვინდა ერთად კარგი დრო გავატაროთ ბილეთები არ გაიყიდება ეს იქნება უფასო იქნება ანუ ჰიტ ბათუმის პროექცია და დასწრება ვიციო ძალიან დიდი ინტერესია ამიტომ ძალიან ბევრი ხალხი ისვენებს ბათუმში და ბევრი ადამიანი სპეციალურად ბათუმში ჩასვლასაც აპირებს ამ კონცერტისთვის. ზოგს ნოსტალგია, გახსენება უნდა იმ ემოციების და ზოგს კიდე აინტერესებს, ვინც ვერ მოხვდა, რომ აი თქვა როგორი კონცერტი იყო, რომ მაშინ აი ესეთ ბევრი ვიდეო მასალაც არ შემოგვჩენ. კონცერტი ხვალ 20 საათზე დაიწყება და ის ფესტივალ ჰიტ ბათუმის ფარგლებში ტარდება. ჯგუფი, რომელიც წლების წინ ათასობით მაყურებელს იზიდავდა, არანაკლებს ელოდება ხვალ ბათუმის კორტებზე.